Chernobyl's tragedy და 29 წელი გავიდა. Გარდასრულთა მემორიალი დღეს ლატვიიდან სპეციალურად მოწვეულმა სტუმრებმა ჩერნობინელთა კავშირის წევრებთან ერთად შეამკეს. Chernobyl-ში საქართველოდან 1900 ადამიანი იმყოფებოდა, მათგან 127 იმერეთიდან იყო. Ტრაგედიას 34 ქართველი სიცოცხლე შეეწირა. Მემორიალთან მეუფე კალისტრატე იმყოფებოდა, რომელმაც ჩერნობინელთა კავშირის წევრები დალოცა. Დღეს ლატვიიდან ჩამოსულები არიან სტუმრები და მათმა დღეს ყოველივით შეამკეს ჩვენი მემორიალი, ეს არის ჩერნობილთა ხსოვნის ადგილი. ჩვენ 24 ნოემბერს მივიღეთ მონაწილეობა კიევში კონგრესზე და მათმა გადაწყვიტეს, რომ ჩამოსულიყვნენ საქართველოში. მათ ენახათ რა ხდება საქართველოში, კერძოდ ქუთაისში, დასავლეთ საქართველოში, აი ჩერნობილთა ყოფა ცხოვრებაზე და რა კუთხით მუშაობს დღევანდელი ორგანიზაცია. ჩვენ სპეციალურად საქართველოში ლატვიიდან ჩამოვედით, რათა პატივი მივაგოთ ჩერნობილელ გარდაცვლილთა ხსოვნას. საქართველოში ჩვენი ვიზიტი რამდენიმე დღე გასტანს. ჩვენი მიზანია გავეცნოთ ჩერნობილელთა დაღუპულ ოჯახების დღევანდელ ყოფას. ჩვენ გავიგეთ, რომ გარდაცვლილთა ოჯახებს მხოლოდ პენსიის სახით მინიმალური თანხა ეძლევათ, რაც ჩვენთან ასე არ ხდება. მე მიმაჩნია, რომ გარდაცვლილთა ოჯახებისთვის სახელმწიფო მეტი ყურადღება უნდა გამოიჩინოს. დღეს ჩვენთან მოვზადდნენ ლატვიიდან ჩერნობილში მონაწილე ადამიანები, რომელმაც საკუთარ თავზე გამოსადეს ეს სტრატეგია, როგორც უკრაინელმა ხალხმა, ისე მათ შორის ქართველმა ხალხმა, და მე ვიყავი პირველი მდელთავარი. 25-ში მოხდა აფეთქება და 14 მაისიდან მე ვიყავი იქ, აი პირველი მდელთავარი ჩავედი და მე ჩემი თვალით ნახე ის რა უბედურება იყო.